ჩვენი ობიექტივი უკვე მეცხრეწელია, რაც აქტიურ საქმიანობას ეწევა. ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩვენი ბიზნეს საქმიანობას და სხვა საქმიანობებიც ექცევა უკვე ევროპულ ესე ვთქვათ, საერთაშორისო სტანდარტზე. სურსათ უსაფრთხოების სტანდარტი ამ შემთხვევაში ყველაფერს ცნობილი უკვე ჰასპი. რა თქმა უნდა, ჩვენი საქმიანობის დაწყების დღიდან და წლებს ითვლის ახლა ჩვენი საქმიანობა არ ყოფილა იქიდან გამომდინარე უბრალოდ ჩვენ ამის ცოდნას, კომპეტენციას ან იმის გამოცდილება რა უნდა გვეკეთებინა ამ სტანდარტის ქვეშ არ იყო, არ არსებობდა, არ ჰქონდა. ჰასპმა და ამ სტანდარტებმა გაამარტივა ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის მოვალეობების სტანდარტად ესე ვთქვათ ქცევა, მოხდა საშუალება რომ მარტივად გვემუშავა. დანახარჯები არ ვიცი ვისთვის გასაკვირი, მაგრამ ჩვენთვის ნორმად იქცა ის, რომ უფრო ეკონომია გამოგვივიდა დანახარჯების მხრივ, უფრო ეფექტურად გავხარჯეთ ყველა როგორც ნედლეული ისე დეზინფექციის საშუალებები, ისე უფრო ეფექტურად ვიხმარეთ, ან მაგალითად ხმარობდით სხვა ქიმიურ საშუალებას, რომელიც ნაკლებ ეფექტს გვაძლევდა, იმიტომ რომ უბრალოდ ცოდნა არ არსებობდა იმის, რომ რა უკეთეს იქნებოდა. დაიხვეწა, უბრალოდ დაიხვეწა დოკუმენტური აღრიცხვა გვაქვს ახლა, ესე ვთქვათ, რაც ამ სტანდარტმა მოგცა, რის საშუალებითაც ნებისმიერი დაინტერესებული მესამე პირი, რამე იქნება პრობლემატური ესე ვთქვათ კითხვა, ან უბრალოდ ინტერესიც კი, რომ აინტერესებდეთ როგორ მუშაობთ, გვაქვს იმის დამადასტურებელი ესე ვთქვათ ყველა დოკუმენტი, რომ ჩვენ აი მაგალითად როგორ ვაწარმოებთ ყიდვიდან დამუშავების ნებისმიერ ამ ჯაჭვს, სამეწარმოო ესე ვთქვა ჯაჭვს, პროდუქციის ბოლო სახემდე აუცილებელი და დამატებითი საინფორმაციო კუთხით ჩვენ კომპეტენციას გავზდით და უკეთესი ხარისხის პროდუქტს შევქმნით, პირდაპირ სახით აისახება როგორც ჩვენ მომხმარებელზე, მომხმარებლის რაოდენობაზე, მომხმარებლის კმაყოფილებაზე. ვიმედოვნებოდ ძალიან მალე ყველა ეს სტანდარტი, რომელიც აუცილებელია როგორც ჩვენი ბიზნეს საქმიანობისთვის, ისე ქვეყანაში ყველა ბიზნეს მსგავსი ტიპის საქმიანობისთვის იქნება დანერგილი.